Ცხინვალის შემოგარენში ქართულ სოფლებს მთლიანად დაანგრევენ, როგორც რუსული გამოცემა იზვესტია იუწყება. ამის შესახებ ეგრეთწოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ლეონიდ თიბილოვმა განაცხადა. დე-ფაქტო ხელისუფლება ასევე აპირებს ამ სოფლების დასახელებებიც გააქროს, რამდენადაც ქართული სოფლები, როგორც დასახელებული პუნქტები, არსებობას შეწყვეტენ. ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების გეგმები სავარაუდოდ სულ 8 სოფელზე გავრცელდება, რომლებიც მოსახლეობამ 2008 წლის ომის დროს დატოვა. მათ შორისაა კეხვი, ქურთა, აჩაბეთი. აღსანიშნავია, რომ აგვისტოს ომამდე ქართველები დასახლებულ სოფელში თამარაშენში სახლები დე-ფაქტო ხელისუფლება 2008 წლის ომიდან რამდენიმე თვეში ბულდოზერების გამოყენებით მთლიანად დაანგრია და იქ ახალი მიკრორაიონის მოსკოვსკის მშენებლობა დაიწყო, სადაც ძირითადად რუსი სამხედროების ოჯახები ცხოვრობენ. თიბლოვის თქმით, ქართული სოფლების ტერიტორიებზე გაჩნდება ახალი სამრეწველო და სასოფლო-სამეურნეო ზონები. აგვისტოს ომის შემდეგ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს მოსკოვმა აღდგენითი სამუშაოებისთვის დაახლოებით 25 მილიარდი რუბლი გამოუყო, თუმცა დე-ფაქტო ხელისუფლებამ ამ თანხით ცხინვალსა და ოსურ სოფლებში დანგრეული სახლების აღდგენა ვერ მოახერხა.